განხილვას, რომელიც გვიჩვენებს თუ როგორ უნდა წარმართოთ მესამე თაობის ეროვნულ სასწავლო გეგმის მიხედვით სასწავლო პროცესი. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გზამკვლევი სარეკომენდაციო ხასიათისაა, რომელიც მასწავლებელმა შეიძლება თავად დაგეგმოს, განახორციელოს, შეცვალოს, მოდიფიცირება გაუკეთოს და მისი საჭიროებისამებრ განახორციელოს საკლასო ოთახში. დღევანდელი გზამკვლევი ეხება მესამე კლასს ბუნებას, მიმართულება ცოცხალი სამყარო, ძირითადი საკითხი არის ყვავილოვანი მცენარეები. გზამკვლევი ეფუძნება შემდეგ რესურსებს, როგორიც არის გრიფირებული სახელმძღვანელო ბაკურ სულაკაურის გამომცემლობით, ავტორები მაია ბლიაძე და რუსუდან ახვლედიანი და აქვე არის ტელესკოლის ბმული, რომელზედაც მითითებული არის რომელიც გვიჩვენებს სწორედ იმ საკითხზე გვაძლევს ინფორმაციას, რომელზედაც მე თქვენ დღეს გესაუბრებით. კომპლექსური დავალება გვაქვს რამოდენიმე ამ საკითხთან მიმართებით, რომელთაგანაც მე დღეს განვიხილავ მესამეს, ანუ ყვავილების ქვეყანა, ეგრეთ წოდებული კომპლექსური დავალების სახელწოდება ყვავილების ქვეყანა, რომელიც გაკვითლებულია და ეს კომპლექსური დავალება მიმართულია ორ სამიზნე ცნებაზე, როგორიც არის სამიზნე ცნება ორგანიზმი და საბინადრო გარემო. აქვე შეგახსენებთ, რომ დაწყებით საფეხურზე ცოცხალი სამყაროს მიმართულებით გვაქვს შემდეგი სამიზნე ცნებები, როგორიც არის ორგანიზმი, საბინადრო გარემო და კვლევა. მოკლედ დავიწყოთ საკითხის ყვავილის აგებულებისა და მნიშვნელობის განხილვა, რომელზედაც მითითებული გვაქვს შესაბამისი სახელმძღვანელოს პარაგრაფი, გვერდები, საიდან სადამდე შეიძლება მასწავლებელმა გამოიყენოს და იხელმძღვანელოს აი ამ სახელმძღვანელოდან. ვიმეორებ, რომ ძირითადი საკითხი არის ყვავილოვანი მცენარეები, ქვესაკითხი არის ყვავილის აგებულება და მნიშვნელობა, ხოლო ქვეცნება, რომელიც სამიზნე ცნება ორგანიზმს აზუსტებს და აკონკრეტებს, ეს არის ცოცხალი სხეული და სხეულის ნაწილები, ხოლო სამიზნე ცნება საბინადრო გარემოს ქვეცნება არის ბუნებრივი და ხელოვნური გარემო. ეხლა მე თქვენ გაგაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას, რომელიც შემდეგნაირად ჟღერს. ნატო დედამ თბილისის ბოტანიკურ ბაღში წაიყვანა. ნატო გააოცა მრავალფეროვანმა ყვავილებმა, ბალახებზე, ბუჩქებსა და ხეებზე. ყვავილოვანი მცენარეები ხარობდნენ წყალშიც და ხმელეთზეც. ვარდების ბაღი უჩვეულო სურნელსა და სილამაზეს ასხივებდა. ვარდი ხომ ყვავილთა სამყაროს დედოფალია. დედის გულის ვარდო მოეფერა დედა ნატოს, რომელიც უამრავ კითხვას უსვამდა მას. აქვე მითითებული გვაქვს ბმული, რომელზედაც შეიძლება აი ყვავილოვანი მცენარეების შესახებ პატარა მინი პრეზენტაცია არის, რომელიც შეიძლება გამოიყენოს მასწავლებელმა და კიდევ უფრო თვალნათელი გახადოს კომპლექსური დავალების პირობა. გაეცანი ინფორმაციას ყვავილების მრავალფეროვნების შესახებ და შექმნი ყვავილის ნახატი, აპლიკაცია. მოკლედ, როგორც ჩანს, კომპლექსური დავალების პირობის ქვეშ პროდუქტად ჩანს ნახატი ან აპლიკაცია. მასწავლებელმა შეიძლება თავად გამოიყენოს ერთ-ერთი ან რომელიმე ორივე ან შემდეგ ჩაინიშნოს მოსწავლეებზე, რომელ პროდუქტის შექმნას დაავალებს. ნახატის ან აპლიკაციის პრეზენტაციისას ხაზგასმის წარმოაჩინე. დავალების პირობის ქვეშ, როგორც ხედავთ, მოცემული გვაქვს შეფასების კრიტერიუმები, რომლებიც შემდეგნაირად გამოიყურება. როგორი აგებულება და დანიშნულება აქვს ყვავილს, რომელსაც გვერდით მიწერილი აქვს ის სამიზნე ცნების მკვიდრი წარმოდგენები, რომელთაგანაც გამომდინარეობს ჩვენი შეფასების კრიტერიუმები. როგორ არის დაკავშირებული ყვავილოვანი მცენარის აგებულება და მათი სასიცოცხლო მოთხოვნებთან, ორგანიზმი ანუ სამიზნე ცნება ორგანიზმის მკვიდრი წარმოდგენა 2, როგორ არის შეგუებული მცენარის ორგანოები საბინადრო გარემოს, აქ უკვე სამიზნე ცნება საბინადრო გარემოზე გადავდივართ, მკვიდრი წარმოდგენა 3 და რატომ არ უნდა მოვჭრათ ხეები, უმიზესოდ საბინადრო გარემო 5. ეხლა როგორც ხედავთ, მკვიდრი წარმოდგენა 5 საბინადრო გარემო სამიზნე ცნება.
მარჯვენა სვეტში, ანუ ორსვეტიანი ცხრილიდან მარჯვენა მხარეს მოცემული გვაქვს გრძელვადიანი მიზნები. ანუ რაზეც მე თქვენ გითხარით, დაგიკონკრეტეთ, რომ სამის ნეცნება ორგანიზმი და სამის ნეცნება საბინადრო გარემო. და მასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები. ცოცხალი სხეული და ორგანიზმი შედგება ურთიერთდაკავშირებული ნაწილებისაგან, რომელთაგან თავისი აგებულება და დანიშნულება გააჩნიათ. ორგანიზმები იკვებებიან, იზრდებიან, ვითარდებიან, სუნთქაობენ, მოძრაობენ, მრავლდებიან. სასიცოცხლო ციკლი მესამე სასიცოცხლო ციკლის სხვადასხვა სტადიაზე ორგანიზმს განსხვავებული აგებულება და სასიცოცხლო მოთხოვნები ახასიათებთ. ორგანიზმები იყოფიან ჯგუფებად, რომლებიც ერთმანეთისაგან განსხვავდებიან სასიცოცხლო თვისებებითა, კვებით, გამრავლებით და ასე შემდეგ. ეს არის ის მკვიდრი წარმოდგენები, რომელიც მიემართება სამის ნეცნება ორგანიზმთან და შესაბამისად შეფასების კრიტერიუმებიც აი ამ მკვიდრი წარმოდგენებიდან გამომდინარეობს. შემდეგ მინდა გაჩვენოთ და მოგცეთ მიმართულება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი თანმიმდევრობით განახორციელოთ სასწავლო პროცესი, ცოდნის კონსტრუირების პროცესი, ანუ კომპლექსურ დავალებებზე მუშაობის ეტაპები. ცხრილში, ანუ სქემაზე მოცემული გვაქვს კომპლექსური დავალების პირობა, რომელიც გარკვეულწილად დავალების პირობის არსი გაგაცანით მე თქვენ და გაჩვენეთ, რომ ის დაკავშირებული იყო ცხოვრებისეულ პროცესებთან, ცხოვრებისეულ გამოცდილებებთან, რომელიც მოსწავლეს დააფიქრებს, დააკავშირებს მის ყოველდღიურ ყოფას და კომპლექსური დავალების პირობა აუცილებლად ასაკთან შესაბამისობაში უნდა იყოს გაუცილებლად, გარკვეულწილად. აქვე მოცემული გვაქვს რესურსები სახელმძღვანელოდან, დამატებითი რესურსები, რომლებიც მასწავლებელმა თავად შეიძლება მოიძიოს და საინტერესოდ გახადოს სასწავლო პროცესი. გვერდით ერთეულებში მოცემული გვაქვს ქვეცნება და ქვესაკითხები, რომელზედაც გითხარით მე თქვენ, რომ ქვეცნება აზუსტებს სამის ნეცნებას, ანუ აკონკრეტებს მას. ქვესაკითხი ამ შემთხვევაში ყვავილის აგებულება, რომელიც ძირითად საკითხს ყვავილოვან მცენარეებს აზუსტებს და მოცემული გვაქვს ეროვნულ სასწავლო გეგმის შედეგი და შესაბამისად ის მკვიდრი წარმოდგენები, რომელზედაც მე ზემოთ გავამახვილე ყურადღება. არანაკლებ მნიშვნელოვანი და აუცილებელი გასათვალისწინებელი არის ის აქტივობები, რომელსაც მასწავლებელი დაგეგმავს კომპლექსური დავალების განხორციელებისას, მისი საჭიროებიდან, მისი მოსწავლეთა შესაძლებლობებიდან, რომელიც ინდივიდუალურად იქნება მორგებული მის კლასზე, ანუ მან თავად უკეთ იცის, რომელი აქტივობები და რომელი ნაბიჯები არის უკეთ საჭირო იმისათვის, რომ კომპლექსური დავალება განხორციელდეს წარმატებით. მოცემული გვაქვს რამოდენიმე ნაბიჯი და ეტაპები, რომელსაც მასწავლებელი გაანაწილებს, ანუ პირველი ეტაპი არის შეიძლება ერთი გაკვეთილი ან ორი გაკვეთილი განხორციელდეს, ხოლო მეორე ეტაპი, რომელიც კომპლექსური დავალების შინაარსს ეხება, ნაბიჯებად არის გაწერილი, შეიძლება იყოს 1, 2, 3 ნაბიჯი ან 4 ნაბიჯის და შესაბამისად გაკვეთილები დასჭირდეს, შეიძლება 2 გაკვეთილი, მეორე გაკვეთილი, მესამე და მეოთხე გაკვეთილი. ნუ აქ გაწერილი არის, რომ პირველი გაკვეთილი პირველ ეტაპზე სჭირდება, მეორე ეტაპზე არის მეორე, მესამე და მეოთხე, ანუ 3 გაკვეთილი არის მეორე ეტაპისთვის განკუთვნილი. აუცილებლად აქვე უნდა აღვნიშნოთ საკვანძო შეკითხვა, რომელიც მნიშვნელოვანი არის და ეს არის ის მაპროვოცირებელი შეკითხვა, რომელიც მთლიანად გასდევს კომპლექსურ დავალების განხორციელების ეტაპს, რომელზედაც მოსწავლემ კომპლექსური დავალების პრეზენტაციის დროს, ანუ პროდუქტის პრეზენტაციისას უნდა გასცეს პასუხი და შესაბამისად ეს არ არის რიგითი შეკითხვა, არამედ დასაფიქრება არის საჭირო და რამოდენიმე აქტივობა და ეტაპებია განსახილველი იმისათვის, რომ საკვანძო შეკითხვას სრულად გასცეს მოსწავლემ პასუხი და გაასიტყოს ის პრეზენტაციის დროს. ეხლა დეტალურად განვიხილოთ კომპლექსური დავალების ის ეტაპები, რაზეც მე თქვენ გესაუბრეთ, ანუ პრაქტიკული რჩევები გავიაროთ იმისათვის, რომ კომპლექსური დავალების განხორციელება გახდეს სახალისო და საინტერესო. პირველი ეტაპი, რომელიც კომპლექსური დავალების ფორმის წარდგენას გულისხმობს, ანუ როგორ უნდა წარმოაჩინოს მოსწავლემ საკუთარი ცოდნა შესასწავლ საკითხთან დაკავშირებით და ალბათ მიხვდებით, რომ ეს ეხება
იწვება კომპლექსური დავალების პროდუქტს. შესაბამისად, კომპლექსური დავალების პროდუქტი ამ შემთხვევაში გვახსოვს ალბათ, რომ ზემოთ გავამახვილე ყურადღება, რომ არის ნახატი ან აპლიკაცია. აქვე გვაქვს რესურსები წარმოდგენილი საილუსტრაციოც, რომელიც ნახატსა და აპლიკაციას ეხება და შესაბამისად მასწავლებელმა შეიძლება სხვადასხვა თემაზე წარმოადგინოს რესურსები, რომელთაც მოსწავლეები განასხვავებენ აპლიკაციასა და ნახატს ერთმანეთისაგან და მოცემული გვაქვს იდეები აქტივობისათვის და სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები. შესაბამისად, აქტივობები შეიძლება დავგეგმოთ შემდეგი კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა, შემდეგ აქ აი ამ მეორე აქტივობად არის ნახატსა და აპლიკაციაზე დაკვირვება, მათზე მსგავსება და განსხვავებები და შემდეგ როგორ შევქმნათ ნახატი ან აპლიკაცია. თუ კი კითხვებს გავივლით, შევხედავთ, რომ მოსწავლეებს შეგვიძლია ეს კითხვები გამოვიყენოთ აი იმ საორიენტაციო კითხვებად, რომელზედაც ჩვენ პროდუქტის შექმნისთვის მუშაობა მოგვიწევს. აქვე შემიძლია გითხრათ, რომ თუ მოსწავლეებისათვის ცნობილი არის ის პროდუქტი, რომელზედაც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ აპლიკაციას და ნახატთან დაკავშირებით, მაშინ შესაბამისად მასწავლებელს შეუძლია მარტივად გაიაროს ეს აქტივობა და შეიძლება სულაც არ დასჭირდეს რამოდენიმე აქტივობის განხორციელება, იმიტომ რომ ის მათთვის ნაცნობი არის თუნდაც სხვა საგნიდან, თუნდაც წინა გამლილი კომპლექსური დავალებიდან. თუმცა შეკითხვები არის ძალიან კონსტრუირებულად ჩამოყალიბებული, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ. რა მსგავსება და განსხვავებას ხედავთ აი ამ ფოტოზე, რა მიზნით იქმნება ნახატი, რა მნიშვნელობა აქვს აპლიკაციას, როგორ იქმნება, გაიხსენეთ თუ არა შექმნილი გაქვს ნახატი ან აპლიკაცია და რა მიზნით, რა დეტალებს, ფაქტორებს გაითვალისწინებ და როგორ ასახავ დაუშვათ ყვავილს ჩვენს მიერ მოცემულ დავალებასაც შევეხებით აი ამ ნახატსა თუ აპლიკაციაში. მოკლედ შევთანხმდით, რომ პირველი ეტაპი ეხება კომპლექსური დავალების ფორმის წარდგენას, ანუ პროდუქტის განხილვას, რომელზედაც მასწავლებელი იმუშავებს მოსწავლეებთან, რათა მკაფიო და ნათელი იყოს მათთვის, როგორ უნდა შექმნან პროდუქტი. გადავედით მეორე ეტაპზე, რომელიც კომპლექსური დავალების შინაარსს გულისხმობს და შესაბამისად მეორე ეტაპის პირველ ნაბიჯში მოცემული გვაქვს ის ორი შეფასების კრიტერიუმი, რომელზედაც მე თქვენ ნაშრომში პრეზენტაციისას გაჩვენეთ, ანუ კომპლექსური დავალების პირობის ქვეშ არსებული შეფასების კრიტერიუმები და ეს ორი შეფასების კრიტერიუმი, ამ ორ შეფასების კრიტერიუმის განხილვისთვის, ანუ ბავშვმა რომ ამ ორ კითხვაზე გასცეს პასუხი, ამისათვის საჭირო არის აი ეს შესაბამისი რამოდენიმე აქტივობა, ჩვენ შემთხვევაში 3 აქტივობა, ეს იდეები არის მხოლოდ რა თქმა უნდა კიდევ გიმეორებთ და რამოდენიმე სარეკომენდაციო რესურსი, ასევე შეკითხვები, რომლითაც მოსწავლე შეძლებს პასუხი გასცეს და იმსჯელოს გაასიტყოს ეს ორი შეფასების კრიტერიუმი, რომელიც ნაბიჯ პირველში გაქვს ჩამოყალიბებული. ანუ როგორი აგებულება და დანიშნულება აქვს ყვავილს, როგორ არის დაკავშირებული ყვავილოვანი მცენარის აგებულება მათ სასიცოცხლო მოთხოვნებთან. შესაბამისად, აქტივობებში ნაწილში გვაქვს, რომ ეცნობიან ყვავილის აგებულებას და მოცემული გვაქვს ფოტო, რომელსაც მცენარეს ყვავილის აგებულებას გაეცნობიან ეს მოსწავლეები, თუმცა მასწავლებელს თავად შეუძლია შექმნას პრეზენტაცია ან თავად შექმნას ვიდეო რგოლი ამასთან დაკავშირებით. რომელი ყვავილოვანი მცენარეები იცით, რომელი ნაწილებისაგან შედგება ყვავილი, რით განსხვავდება სხვადასხვა მცენარეს ყვავილები ერთმანეთისაგან, ეს კითხვები არის იმ აქტივობებთან შესაბამისობაში, რომელიც აქტივობებიც გვაქვს სარეკომენდაციო ჩამოთვლილი შესაბამისად მოწოდებული აი ამ კომპლექსურ დავალებაში. აქტივობა მეორე გულისხმობს დაკვირვებას სხვადასხვა ყვავილოვან მცენარეებზე და შესაბამისად მოსწავლეები შეავსებენ ცხრილებს, რომელიც გვაქვს აი აქ ცხრილის სახით და ეს ცხრილი არის გვირგვინის ფურცლებზე ჯამის ფოთოლაკები, ბუტკომტრიანები და მოსწავლეები განიხილავენ რამოდენიმე მცენარეს და მათთან მასწავლებელთან ერთად შეუძლიათ დამოუკიდებელი სამუშაოდ შეთავაზონ, შეუძლიათ და ისეც წყვილებში, ან შესაბამისად მასწავლებელმა თავად იცის როგორ უმჯობესი იქნება მისი კლასისთვის. და აქვე მოსწავლეები აანალიზებენ ინფორმაციას და პასუხობენ კითხვებს. სანამ ამ
დახრილი შევსებაზე გადავლენ მოსწავლეებს შეუძლიათ საინტერესო პრეზენტაცია წარუდგინოს მასწავლებელმა, რომელიც მცენარეთა მრავალფეროვნებაზე არის მოცემული, თუმცა ეს მული ამ ეტაპზე შეგვიძლია რომ ვაჩვენოთ საპრეზენტაციოა PowerPoint-ში აჩვენები ძალიან საინტერესო სხვადასხვა ყვავილოვან მცენარეებზე, რომელთაც მოსწავლეებს გაუღვივდებათ ინტერესი იმასთან დაკავშირებით, თუ რას წარმოადგენს ყვავილოვანი მცენარეები და როგორი მრავალფეროვნებით არიან ისინი. აი შემთხვევაში შემიძლია გაჩვენოთ რამოდენიმე სლაიდი, როგორი ყვავილოვანი მცენარეების ეს არის, აი ნახეთ, ეხლა რაღაც წარწერები არ არის სრულყოფილად, თუმცა თქვენ თავად ძალიან ბევრი მრავალფეროვანი ყვავილები არის აქ მოცემული, რომელზედაც შეგიძლიათ თავად გაასიტყოთ, თავად აჩვენოთ და აი გვირილები, ტიტები, რომელზედაც შეიძლება მასწავლებელმა ესაუბროს და მოსწავლეთათვის უფრო ხალისიანი და შემოქმედებითი გახადოს სასწავლო პროცესი. ამის შემდეგ ისინი გაანალიზებენ ინფორმაციას და უპასუხებენ კითხვებს. შემდეგი ნაბიჯი არის კიდევ ისე ორი გვაქვს მოცემული, ორი შეფასების კრიტერიუმი, რომელიც შემდეგნაირად ჟღერს, როგორ არის შეგუებული მცენარის ორგანოები საარსებო გარემოს და რატომ არ უნდა მოვჭრათ ხეები. აქ შესაბამისად მოცემული გვაქვს სარეკომენდაციო რესურსებიც და აქტივობები, შესაბამისად კითხვები და მოცემული გვაქვს რესურსი, რომელიც გვიჩვენებს მცენარის ზრდა-განვითარებას, ანუ მთლიანად მცენარის მრავალფეროვნების შესწავლასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ რომ შეაჯამოს მოსწავლემ, როგორი მცენარის ზრდა-განვითარება, როგორ ხორციელდება, რა პროცესებს გაივლის ის და ასარეკომენდაციო აქტივობად გვაქვს მცენარის მრავალფეროვნების შესწავლასთან დაკავშირებით მასწავლებელს შეუძლია აჩვენოს სკოლის ეზოში არსებული ნარგავები, ყვავილოვანი მცენარეების შესახებ, გამოთქვას მათი მოსაზრებები საარსებო გარემოსა და ბუნებრივ საარსებო გარემოს შორის, მათ შორის განსხვავებები და მსგავსებები. მოსწავლემ კიდევ ერთხელ გაითავისოს, რომ მცენარეების მნიშვნელობა რაოდენ სასიცოცხლოა ადამიანისათვის, თითოეული ჩვენგანისათვის და ყოველივე ნარგავი როგორ იზრდება, როგორ ვითარდება. ამასთან დაკავშირებით შეუძლია მასწავლებელს მიაწოდოს ფოტომასალა, ცოცხალი მასალა, შეაგროვონ ჰერბარიუმები და შესაბამისად იმსჯელონ და გაანალიზონ მოცემული მასალის ირგვლივ საკითხი. მეორე აქტივობა არის სახელწოდებით ჩემი მწვანე ოთახი, რომელშიც ცოცხალი საგნების ფოტოების წარდგენა შეიძლება მოახდინოს მასწავლებელმა, ანუ მე ვიცნობ მცენარეს ასეთი სახელწოდებით. მცენარეები ჩამოთვალონ 5 მაგალითად მცენარე, 3 რომელთაგან საკვებად გამოიყენება, 2 რომელსაც სხვა დანიშნულება აქვს და ასე შემდეგ. აქვე შეგვიძლია თითოეული აი ამ აქტივობის განსახორციელებლად მოვახდინოთ ექსკურსია ბოტანიკურ ბაღში, თუმცა რადგან პანდემიის პირობებში ასეთი ექსკურსიები შეზღუდული გვაქვს, შეგვიძლია ონლაინ ვიდეო დათვალიერება მოვახდინოთ, მასწავლებელს შეუძლია ბოტანიკურ ბაღში არსებული სხვადასხვა მცენარეების გაცნობა მოახდინოს და აჩვენოს ვიდეო რგოლი ამასთან დაკავშირებით. ბოლოს აქტივობა, რომელიც ასევე შეჯამების სახით არის წარმოდგენილი, შეუძლია მასწავლებელმა დამოუკიდებლად მისცეს, ან თუნდაც ეს აქტივობა შეგვიძლია რამოდენიმე დღეთ, რამოდენიმე მოსწავლეს აქტივობად შეგვიძლია ჩავთვალოთ, ანუ კროსვორდის შევსებას გულისხმობ იმ ტერმინოლოგიისა და იმ ახალი სიტყვების გამოყენებით, რომელიც მოსწავლეებმა შეითვისეს აი ამ მცენარის, ყვავილოვანი მცენარის შესწავლის დროს. შესაბამისად გვაქვს კითხვები ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული, რა ეხმარება მცენარეებს გარემოსთან შეგუებაში, რისთვის ვიყენებთ მცენარეებს, რატომ არის საჭირო მცენარეების დაცვა, რატომ უნდა დავრგათ მცენარეები, როგორ გავალამაზოთ სკოლის ეზო, რა არის ჰერბარიუმი, როგორ შექმნათ ჰერბარიუმი, რა კრიტერიუმით დააჯგუფე მცენარეები. ვფიქრობ, რომ სახალისო და საინტერესო იქნება ყვავილოვანი მცენარეების შესწავლა მოსწავლეებისათვის და უფრო შემოქმედებითი და საინტერესო გახდება ის მომავალში მათთვის. ეხლა კომპლექსური დავალების წარდგენის შემდეგ მოსწავლეს
შეგვიძლია დავუსვათ კითხვები, რომელიც ცოდნის ასევე მისი ცოდნი ანუ სწავლის სწავლაზე არის ორიენტირებული, ანუ მეტაკოგნიტური უნარების განვითარებაზე არის გათვლილი და შესაბამისად პრეზენტაციის დროს შეგვიძლია მას დავუსვათ შემდეგი კითხვები, რომ როგორ გაიარა მუშაობის პროცესი, შეუძლია თუ არა აღწეროს პროდუქტი, როგორ შექმნა პროდუქტი, რა გზა გაიარა, რა რით დააინტერესა ის მის თანაკლასელებს, რა დაბრკოლებებს წააწყდა და ასე შემდეგ. შენი აზრით რის განსხვავდება და გავს შენს მიერ შექმნილი დავალება სხვა შენს თანაკლასელების დავალებებისაგან და ასე შემდეგ. აქვე გვაქვს შეფასება, რომელიც სოლო ტაქსონომიის მიხედვით მოსწავლის განვითარების დონეს გვიჩვენებს და მასწავლებელი აი ამ განმავითარებელი კომენტარებით ეტაპობრივად არა მარტო კომპლექსური დავალების პრეზენტაციისას, არამედ თითოეული აქტივობის თუ მსვლელობის მიმდინარეობის დროს ინიშნავს და იწერს იმ მოსწავლის დონეებს, თუმცა დონეების განმარტება არ არის საჭირო მოსწავლეებისათვის, იმიტომ რომ ჩვენ მას ვაწვდით მხოლოდ იმ ინფორმაციას, რომელიც მისი ამ საკითხის ღრმა შესწავლას ეხება. როგორ არის, როგორია მისი სუსტი და როგორია მისი ძლიერი, რა არის მისი ძლიერი მხარე, რა უნდა განავითაროს და რა არ საჭიროებს დაუშვათ ამ ეტაპზე ამ საკითხთან მიმართებით კიდევ სიღრმისეულად განვითარებას. შესაბამისად გვაქვს პრესტრუქტურული დონე, უნი, მულტი, მიმართებითი და აბსტრაქტული დონეები, რომელზედაც არის კომენტარები და ეს შეგვიძლია სარეკომენდაციოდ გამოვიყენოთ. აქვე მინდა გითხრათ რამოდენიმე მოგაწოდოთ რამოდენიმე რეკომენდაცია სწავლას-სწავლების პროცესისათვის, რომელიც გულისხმობს აქტიურ სწავლას და ყველასათვის თქვენთვის ალბათ ცნობილია, რომ აქტიული სწავლა ეს არის მოსწავლის მთავარი წარმართველი ფიგურა როგორც მოსწავლე და მასწავლებელი როგორც ფასილიტატორი სასწავლო პროცესში. ასევე წინარე ცოდნაზე დაყრდნობით კონსტრუირებული ახალი ცოდნის კონსტრუირება, ანუ შენება, რომელზედაც მე არაერთხელ კითხვარების სახით გავამახვილე ყურადღება, სწავლის სწავლა, რომელიც მეტაკოგნიტურ უნარებს და სხვადასხვა სტრატეგიების და მეთოდების განხილვას გულისხმობს სასწავლო პროცესში, ცოდნის სამი კატეგორია, ასევე როგორც ცოდნის დეკლარატიული, პირობისეული და პროცედურული ცოდნა, ალბათ თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი არის უფრო მოსწავლე რომ დაეუფლოს ცოდნის პროცედურებს, რადგან მათმა შეძლოს შემდეგ ცოდნის პირობისეული ცოდნის მიღება, მსჯელობა, გააზრება, გასიტყვება და სიღრმისეულად საკითხის შესწავლა, ცოდნის ორგანიზება და ურთიერთდაკავშირება ასევე მნიშვნელოვანი არის სასწავლო პროცესისათვის. რაც შეეხება ინკლუზიურ განათლებას და დიფერენცირებულ მიდგომას, მასწავლებელთათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ინკლუზია, თითოეული მოსწავლის ჩართულობა, თითოეული მოსწავლისათვის დიფერენცირებული მიდგომა და მათი საჭიროებების გამოკვეთა. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ სასწავლო პროცესში სწავლა და შეფასება ერთმანეთისაგან, რა თქმა უნდა, არ არის გამიჯნული და ის შემადგენელ ნაწილს წარმოადგენს შეფასება სასწავლო პროცესისა, რომელშიც მასწავლებელი მიმდინარე განმავითარებელი კომენტარებითა და შემაჯამებელი განმავითარებელი კომენტარებით მოსწავლის კოგნიტურ გზას აღწერს და მის საჭიროებებს გამოკვეთავს. მნიშვნელოვანი არის ასევე კომპლექსური დავალებების სწავლისათვის და ზოგადად სასწავლო პროცესის წარმართვისათვის რესურსების სწორად და მიზნობრივი შერჩევა, რომელშიც საინტერესო ისტორიები იქნება მოცემული და აქვე იმ სახელმძღვანელოსთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთი და არაერთადერთი რესურსია, ის წარმოადგენს ერთ-ერთ რესურსს და არაერთადერთს უბრალოდ და აქვე მასწავლებელს შეუძლია საინტერესო, რელევანტური, მიზნობრივი რესურსები გამოიყენოს საინტერესო სასწავლო პროცესის საინტერესო წარმართვისათვის. მინდა რეკომენდაციები მოგცეთ მშობელთა ჩართულობის უზრუნველყოფისათვის. ჩვენ მოგაწოდეთ ბარათები, რომელშიც მშობლები გაეცნობიან და შესაბამისად მშობელთა შეფასება ასევე მნიშვნელოვანი არის სასწავლო პროცესისათვის, მათი ჩართულობა მნიშვნელოვანი არის, რამდენადაც მოსწავლეები კომფორტულად გრძნობენ თავს სწავლას-სწავლების პროცესში. რაც შეეხება რეკომენდაციას დისტანციური სწავლებისათვის, სასწავლო პროცესის, სასწავლო პროგრამისა და სკოლის საორგანიზაციო კულტურის ჩამოყალიბებაში უდიდესი როლი და მნიშვნელობა თავად სკოლას და იმ კათედრას, რომელზედაც განეხილება
კომპლექსური დავალებების განხორციელება და ზოგადად სასკოლო კურიკულუმი ძალიან დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს თუ როგორ წარმართავს სასწავლო პროცესს. აი ეს იყო სულ მე ამით გემშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.